რასია უკაც რაღაც შეგიძლიათ გითხრათ აქ რატომ ხართ უნდა მაჩვენო ისე აბა აბა ესე არ გამბობა უნდა დამანახოთ ხალხი რა არის ხობო მე ვერ ვარ ნახე შევიდოდი მიზავი შევიდოდი მე ჟურნალისტი ვარ თქვენ მე ჟურნალისტ მეორე არის ბადრო ჟურნალისტ არის მომეცი ადამიან რასთანაა შეიძლება გაქვთ ხოთა და ვინახოთ უბრალოდ? ა მეტი არ არის, ძოქი არ არის. და. აა ეს მეორე სტოკი არის. ნახე, ნახე. ერთი ძროხა, ეს თავი პირველი. და ძროხა. ერთი ძროხა არის, შო. და ძროხა. ერთი ძროხა რა თქმა უნდა. აბოდი, ვინც არ ძროხა.